მოგესალმებით, მე ვარ ბელა ბეროძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის, კერძო ბიზნეს სამართლის, მაგისტრატურის პირველი კურსის სტუდენტი. ჩემი ლექციების თემა არის საქართველოს კანონმდებლობა, ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ. აღნიშნულ თემაზე საუბრისას უნდა განვიხილო ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ კანონი და ასევე სალიცენზიო და სანებართვო მოსაკრებლის შესახებ კანონი. Პირველ ვიდეო ლექციაში განვიხილავ კონკრეტულად ლიცენზიებსა და მის სახეებს, ლიცენზიის გაცემის პრინციპებს და ასევე რომელი ორგანოები გამოსცემენ ლიცენზიებს. Კანონი ლიცენზიას განმარტავს როგორც ადმინისტრაციული ორგანოს მიერ ადმინისტრაციული აქტის საფუძველზე პირისთვის კანონით დადგენილი პირობების დაკმაყოფილების საფუძველზე მინიჭებულ განსაზღვრული საქმიანობის განხორციელების უფლებას. Ლიცენზია შეიძლება იყოს სხვადასხვა სახის. Სარგებლობის ლიცენზია, საქმიანობის ლიცენზია, გენერალური ლიცენზია, სპეციალური ლიცენზია. Შევეცდები თითოეული მათგანი მოკლედ მიმოვიხილო. Პირველი, სარგებლობის ლიცენზია. Ესაა ლიცენზიის სახეობა, რომლითაც პირს ენიჭება ამ კანონით განსაზღვრული სახელმწიფო რესურსებით სარგებლობის უფლება. Სარგებლობის ლიცენზია გაიცემა აუქციონის წესით. Გარდა ამ კანონით გათვალისწინებული შემთხვევებისა და უკავშირდება ობიექტს. Ლიცენზიის მაძიებელი უფლებამოსილია დაყოს სარგებლობის ლიცენზია, ან მთლიანად, ან მისი ნაწილი გადასცეს სხვა პირს. Ასევე შესაძლებელია მემკვიდრეობით მისი გადაცემა. Საქმიანობის ლიცენზია, ეს არის ლიცენზიის სახეობა, რომლითაც პირს ენიჭება კანონით განსაზღვრული საქმიანობის განხორციელების უფლება. Საქმიანობის ლიცენზია გაიცემა მაძიებლის მიერ კანონით დადგენილი პირობების დაკმაყოფილების შემდეგ და უკავშირდება სუბიექტს. Საქმიანობის ლიცენზია მემკვიდრეობით ან სხვა სახით არ გადაიცემა. Სწორედ ეს განასხვავებს საქმიანობის ლიცენზიას სარგებლობის ლიცენზიისაგან. Ახლა მიმოვიხილოთ რა არის გენერალური ლიცენზია. ეს არის უფლება, როდესაც პირს შეუძლია ერთიანი ზოგადი ლიცენზიის საფუძველზე განახორციელოს მსგავსი ტიპის საქმიანობები და ვალდებული არ არის ცალ-ცალკე მოიპოვოს თითოეული საქმიანობის ლიცენზია. Ახლა რა არის სპეციალური ლიცენზია? ეს არის უფლება, როდესაც პირს შეუძლია განახორციელოს რომელიმე ვიწრო საქმიანობა ლიცენზირებადი საქმიანობის ზოგადი სახეობიდან და ვალდებულია წარმოადგინოს მხოლოდ სპეციალური სალიცენზიო პირობების დამაკმაყოფილებელი ფაქტობრივი გარემოებები. Ლიცენზიის მაძიებელს შეუძლია განახორციელოს სპეციალური ლიცენზიით ნებადართული საქმიანობა ისე, რომ არ მოიპოვოს საქმიანობათა უფრო ფართო წრის მარეგულირებელი ლიცენზია. Ახლა მიმოვიხილავთ თუ კანონით ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ განსაზღვრულ ძირითად პრინციპებს. Ეს არის სამი უმნიშვნელოვანესი პრინციპი. Პირველი, ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის უსაფრთხოების უზრუნველყოფა და დაცვა. Მეორე, ადამიანის საცხოვრებელი და კულტურული გარემოს უსაფრთხოების უზრუნველყოფა და დაცვა. Მესამე, სახელმწიფო და საზოგადოებრივი ინტერესების დაცვა. Ако ჩვენ შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ შესაძლებელი უცხო ქვეყნის მიერ გაცემული ლიცენზია ან ნებართვა საერთაშორისო ხელშეკრულებით ან კანონით აღიარებული იქნეს და მიენიჭოს ისეთივე სამართლებრივი სტატუსი, როგორიც აქვს საქართველოს კანონმდებლობის საფუძველზე გაცემულ ლიცენზიას ან ნებართვას. საქართველოს კანონმდებლობით მკაცრად არის განსაზღვრული ლიცენზიებისა და ნებართვების ჩამონათვალი. Და დაუშვებელია სხვა საკანონმდებლო აქტით ისეთი ვალდებულების შემოღება, რომელიც გულისხმობს რაიმე საქმიანობაზე და ქმედებაზე ლიცენზიისა თუ ნებართვის შემოღებას. Ეს არის კანონის იმპერატიული მოსთხოვნა და მისი დაკმაყოფილება აუცილებელია. Ლიცენზიებზე საუბრისას საჭირო განვმარტოთ, ვინ გასცემს ლიცენზიებს. Აღნიშნული ორგანო უნდა იყოს განსაზღვრული კანონით ან მთავრობის გადაწყვეტილებით. Იმ საქმიანობებზე, რომლებიც კანონითაა დადგენილი ლიცენზიისა და ნებართვების როგორც წესი, გასცემენ სახელმწიფოს ცენტრალური სამთავრობო დაწესებულებები. ლიცენზიის ან ნებართვის გამცემის სამთავრობო დაწესებულების დასაბუთებული შემთხვევების საფუძველზე საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით შესაძლებელია საქმიანობის ან ქმედების სფეროებში და სახეებში ლიცენზიისა და ნებართვის გაცემის უფლებამოსილება გადაეცეს ავტონომიური რესპუბლიკების შესაბამის დაწესებულებებს. Ახლა მიმოვიხილოთ საქმიანობის ლიცენზიის სახეები და სარგებლობის ლიცენზიის სახეები. Საქმიანობის ლიცენზიის სახეებიდან ჩამოთვლი რამდენიმე მათგანს,
პირველი ის არის საბანკო საქმიანობის ლიცენზია, არასაბანკო სადეპოზიტო საკრედიტო საქმიანობის ლიცენზია, ფასიანი ქაღალდების რეგისტრატორის ლიცენზია, საბროკერო საქმიანობის ლიცენზია, ცენტრალური დეპოზიტარის ლიცენზია, სპეციალური დეპოზიტარის ლიცენზია. ეს არის კანონით განსაზღვრული ლიცენზიების მოკლე ჩამონათვალი, ზუსტი ჩამონათვალი შეგიძლიათ იხილოთ კანონში. Უფრო კონკრეტულად ჩვენ განვიხილოთ საბანკო საქმიანობის ლიცენზია. Როგორ ხდება მისი მიღება? Პირველი, საბანკო საქმიანობის ლიცენზია ესაა საქართველოს საფინანსო ზედამხედველობის სააგენტოს მიერ გაცემული საბანკო საქმიანობის განხორციელების ნებართვა. Ანუ ეს არის ნებართვა. Იმისათვის რომ მივიღოთ საბანკო საქმიანობის ლიცენზია, ანუ მივმართოთ სააგენტოს წერილობით, განსაზღვრული წესებისა და ფორმის მიხედვით. Შუამდგომლობით. Შუამდგომლობას ბუნებრივია თან უნდა დაერთოს დაფუძნებელი დოკუმენტების დედნები ან მათი სანოტარო წესით დამოწმებული ასლები. Და აღნიშნული შუამდგომლობა უნდა აკმაყოფილებდეს კომერციული ბანკებით განსაზღვრულ მოთხოვნათა ჩამონათვალს. Საბანკო საქმიანობის ლიცენზიის მიღების შესახებ, შუამდგომლობის მიღების დღიდან არა უქმენეს 3 თვისა, სააგენტო იღებს დასაბუთებულ გადაწყვეტილებას, რომლის თაობაზეც წერილობი დაცნობებს განცხადებელს და შესაბამისად სააგენტო საბანკო საქმიანობის ლიცენზიას გასცემს მხოლოდ საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით. Საბანკო ლიცენზიები გაიცემა განუსაზღვრელი ვადით და მათი სხვისთვის გადაცემა აკრძალულია. Საქმიანობის ლიცენზიის გაცემა ძირითადად ხდება მარტივი ადმინისტრაციული წარმოებით, გარდა იმ შემთხვევებისა, რომლებსაც კანონი ზუსტად განსაზღვრავს, და მათი გაცემა ხდება საჯარო ადმინისტრაციული წარმოებით. Საჯარო ადმინისტრაციული წარმოებით გაიცემა კანონით ზუსტად განსაზღვრული საქმიანობის ლიცენზიის სახეები. Ლიცენზიის გამცემი ლიცენზიის გაცემის თაობაზე გადაწყვეტილებას იღებს საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის შესაბამისად საჯარო ადმინისტრაციული წესით და კანონის მოთხოვნით. Ლიცენზიის გაცემის, მის გაცემაზე უარის თქმის ან მისი გაუქმების შესახებ გადაწყვეტილება არის ადმინისტრაციული აქტი. Აღნიშნული უნდა შეესაბამებოდეს საქართველოს ადმინისტრაციული კოდექსით განსაზღვრულ ადმინისტრაციულ სამართლებრივი აქტისთვის დადგენილ ყველა მოთხოვნას. Ლიცენზიის გამცემი 3 დღის ვადაში ამოწმებს ლიცენზიის მაძიებლის მიერ წარდგენილი განცხადებისა და თანდათვის საბუთების შესაბამისობას. განცხადების წარმოებაში მიღების შემდეგ ლიცენზიის გამცემი დაუყოვნებლივ აქვეყნებს ცნობას საჯარო გაცნობისათვის დოკუმენტების წარდგენის შესახებ. განცხადები საჯარო გაცნობისათვის წარდგენილად 20 დღის განმავლობაში ნებისმიერი პირი უფლებამოსილია წერილობით წარადგინოს თავიანთი მოსაზრებები. Ლიცენზიის გამცემი წერილობითი მოსაზრების წარდგენის გასვლიდან არა უქმენეს 7 დღისა მართავს ზეპირ მოსმენას. ლიცენზიის გაცემაზე უარის თქმის შესახებ ლიცენზიის გამცემი იღებს გადაწყვეტილებას. ლიცენზიის გაცემაზე უარის თქმის შემთხვევაში ლიცენზიის გამცემი ვალდებულია დაუყოვნებლივ წერილობით აცნობოს დასაბუთებული უარი. აღსანიშნავია, რომ უარი უნდა იყოს დასაბუთებული. Ლიცენზიის გამცემი არ გასცემს საქმიანობის ლიცენზიას, თუ ის აკმაყოფილებს რამდენიმე კრიტერიუმს. მიმოვიხილავ თითოეულ კრიტერიუმს ცალ-ცალკე. Პირველი, ლიცენზიის მაძიებლის მიერ წარდგენილი განცხადება და თანდათან საბუთები თუ არ აკმაყოფილებს კანონის მოთხოვნებს და ადმინისტრაციული ორგანოს მიერ დადგენილ ვადაში არ იქნება გამოსწორებული ლიცენზიის მაძიებლის მიერ. ლიცენზიის მაძიებელი ვერ აკმაყოფილებს კანონით დადგენილ სალიცენციო პირობებს და მესამე, ლიცენზიის მაძიებელს სასამართლოს კანონიერ ძალაში შესულ გამამტყუნებელი განაჩენით ჩამორთმეული აქვს შესაბამის ლიცენზირება სფეროში საქმიანობის უფლება. Ლიცენზიის გამცემის გადაწყვეტილება საქმიანობის ლიცენზიის გაცემაზე უარის თქმის შესახებ შესაძლებელია გასაჭირდეს ზედმდგომ ადმინისტრაციულ ორგანოში, ან შესაძლებელია გასაჭირდეს თანამდებობის პირთან, ან სასამართლოში. Ახლა მიმოვიხილოთ სარგებლობის ლიცენზიის რამოდენიმე სახეობა. ეს არის ხეტყის დამზადების სპეციალური ლიცენზია, სამონადირეო მეურნეობის სპეციალური ლიცენზია, თუნდაც თევზჭერის ლიცენზია. ხოლო ლიცენზიის სრულ ჩამონათვალს განსაზღვრავს კანონი. ლიცენზიის სარგებლობის ლიცენზიის მაძიებელი აუქციონის წესით ლიცენზიის გაცემისას წარადგენს წერილობით განცხადებას, რომელიც უნდა შეიცავდეს მითითებას, თუ რომელი სარგებლობის ლიცენზიის სახის მიღებას მოითხოვს ლიცენზიის მაძიებელი. მაგალითად, თუ მე მჭირდება თევზჭერის ლიცენზია, უნდა მივუთითო, რომ ვითხოვ შესაბამის სახის ლიცენზიას. განცხადებას უნდა დავურთოთ კერძო სამართლის იურიდიული პირისა და
ინდივიდუალური მეწარმისათვის სახელმწიფო რეესტრიდან ამონაწერები. Ხოლო ფიზიკური ბიტთათვის იდენტიფიკაციის დამადასტურებელი კანონმდებლობით დადგენილი საფუთების ასლები. Საჯარო სამართლის იურიდიულმა პირმა განცხადებას უნდა დაუხდოს სადამფუძნებლო დოკუმენტების დამოწმებული ასლები. Განცხადებას ასევე უნდა ერთვოდეს სალიცენზიო მოსაკრების გადახდის დამადასტურებელი საფუთი, სალიცენზიო მოსაკრების ოდენობა, ბიუჯეტში მისი გადახდის, აგრეთვე ლიცენზიის მაძიებლის მიერ ზედმეტად გადახდილი თანხის დაბრუნების წესი, განისაზღვრება სალიცენზიო და სანებართო მოსაკრების შესახებ საქართველოს კანონით. Ჩვენ შემთხვევაში თევზჭერის ლიცენზიის მოთხოვნის შესაბამისად უნდა წარმოადგინოთ 200 ლარიანი ქვითარი, რომელსაც განსაზღვრავს სალიცენზიო და სანებართო მოსაკრების შესახებ კანონი. თევზჭერის ლიცენზიისთვის აუცილებელია 200 ლარის გადახდა. Აუქციონში მონაწილეობაზე განცხადება მიიღება აუქციონის გამოცხადებიდან არანაკლებ 15 დღის განმავლობაში. განცხადებების მიღების საბოლოო ვადას ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ადგენს ლიცენზიის გამცემი. Თუ ლიცენზიის მაძიებელი განცხადების წარდგენის ვადის დასრულებამდე უარს განაცხადებს აუქციონში მონაწილეობაზე, მის მიერ გადახდილი სალიცენზიო მოსაკრებელი ექვემდებარება დაბრუნებას. Ამ შემთხვევაში თუ ჩვენ უარს ვიტყვით თევზჭერის ლიცენზიაზე, სანამ წარდგენის ვადა დასრულდება, ჩვენ შეგვიძლია უკან დავიბრუნოთ სალიცენზიო მოსაკრებელი, რომელიც გადავიხადეთ 200 ლარის ოდენობით. Სარგებლობის ლიცენზია გაიცემა აუქციონის წესით, გარდა კანონით ზუსტად გათვალისწინებული შემთხვევებისა. Ლიცენზიის გაცემის წარმოების დაწყების საფუძველია, როგორც ლიცენზიის მაძიებლის განცხადება, ასევე ლიცენზიის გამცემის გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება სარგებლობის ლიცენზიის აუქციონის წესით გაცემის თაობაზე არის ადმინისტრაციული აქტი და იგი უნდა შეესაბამებოდეს საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსით განსაზღვრულ მოთხოვნებს. სარგებლობის ლიცენზიის გაცემის საწყისი ფასის განსაზღვრისას განსაზღვრის წეს ადგენს ლიცენზიის გამცემი. დაუშვებელია სარგებლობის ლიცენზიის უვადოდ გადაცემა. Ანუ თუ საქმიანობის ლიცენზია შეიძლება გაიცეს უვადოდ, სარგებლობის ლიცენზია უვადოდ არ გაიცემა. ვადის განსაზღვრისას გაითვალისწინება სარგებლობის ლიცენზიის კონკრეტული ობიექტის თვისება და სარგებლობის ტექნოლოგიური ხასიათი. სწორედ აღნიშნული ფაქტი განასხვავებს მას საქმიანობის ლიცენზიისაგან. ლიცენზიის გამცემს საქართველოს მთავრობის დადგენილებით უფლება აქვს გააგრძელოს საქმიანობის ლიცენზიის მოქმედების ვადა. Ანუ მაგალითად, მე თუ ავიღე თევზჭერის ლიცენზია, გამივიდა ვადა, ამის შემდეგ შემიძლია მივმართო ისევ სააგენტოს და კვლავ მოვითხოვო ამ ვადის გაგრძელება, რის შესაბამისად შესაბამისი სააგენტო მომცემს მასზე თანხმობის უფლებას ან უარს, რაც დარეგულირდება საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის წესების შესაბამისად. Სარგებლობის ლიცენზიის მთლიანად ან ნაწილის გადაცემა განვიხილოთ, როგორ შეიძლება. ლიცენზიის მფლობელი ამ შემთხვევაში უფლებამოსილია რამდენიმე ნაწილად დაყოს სარგებლობის ლიცენზია და სარგებლობის უფლება. შესაძლებელია მისი ნაწილი იჯარით გადასცეს ან საკუთრებაში გადასცეს სხვა პირს. Მადლობა გიხდით ყურადღებისათვის.